გვერდიზე მინდა ახსნა. შეანანე ჯერ ორმოებია და გვერდზე გაიხედე, რომ გვინმე ხო არ გართულოს. იქ ვაი დედა, იო, მალადეც. იო, ჩახედე, მეტრო ჩანდა რა, გლიჯე თო. ვერ გლიჯე უფრო სწორად. ოდა საჯვარედინზე ცოტას დაიხრები და გაიხედები ეგრე. მიხვდი? შენ ხო იქზე ხარ, წალენჯი ხარ სადღაც აგერა. ყოფშკვიჩი. რა ვიცი, ბობოყვაჩი. ნუ, აქედან ახლოს არა. საჭირო. ოდა. იცევს რომ ცოტა ტანი დაიხარო და გვერდზე გაატრიალო თავი და რატო? მეც რო ვზივარ აი აქ და გვერდზე ვიყურებ ამას და აქედან ვერაფერს ვერ ხედავ. მიხვდი? აი გზაჯვარედინი ხო ახლა? ნახე მარჯვნივ. ჯერ მანქანა ისე დატოვე მე რომ გაჩერო მიდი ბიჭო, სათი რა უნდა შეანო. მიდი მიჩანჩალები ეგრე. და ონ ტანი დაიხარე ხოლმე ცოტა. მოიჭერით. ეხლა რა ხდება? როგორ ისწავლო და როგორ მიეჩვიო მაგას? ფეხითაც რო დადიხარ, საიდანაც კი შეიძლება რომ რამე წამოვიდეს და შენ დაგეჯახოს და შენი ტრაექტორი გადაკვეთოს. ყველაფერს, ნუ ჯობია რომ წინასწარ იცოდე ეგეთ რაღაცები. მიხვდი? ხო. და ყველაფერს გახედა. აი აქ მაგალითად. აი აქ მაგალითად მინევა. ნუ გაზი მიეცოდა თორე ხალიჩა თუ დაუგედა გაეფინე შენ მთავარ გზაზე ხარ და ჩამოგხსოვენ ძირს ასე რომ დაუთმე, მიხვდი? ის რო გასწრებს, მაგ დროსაც არ აკრეფოს სიჩქარე. გამიგე? ეხლა შეანელებ უგარო გზა და გაგასწრებს, იქ კი უნდა ყვარტყობდე. გზიდან კი არ გადახვიდე რა ხან გასწრებს. მიხვდი? ძირითადად, ეხლა აგიხსნი ძირითადად რა მომენტებში იყურები ხოლმე სარკეში. ხო და შენ გზაჯვარედინზე ფეხი როგორც გითხარ, ფეხით რო ივლი, მიხვდი? საიდანაც კი შეიძლება რამე წამოვიდეს და შენი ტრაექტორია გადაკვეთოს. ყველგან იყურები. მიხვდი? ნუ შენ ცდილობ რომ წინასწარ დაინახო და ავარია აიცილო. იასნია რომ ყოველთვის ვერ მოახერხებ მაგას და ყოველთვის ვერ განსაზღვრა ვინმე საიდანაც გამოფრინდება. მაგას ვერ იზა ყოველთვის. მაგრამ შენ ცდილობ რომ წინასწარ რაღაცნაირად მაინც იცოდე.